პანდემიამდე უკრავდით მუსიკას, მუშაობდით ჩვეულებრივად, თუ ამას სამსახური ქვია, ეს არის ჰონორარი, რომელიც არტისტს საშუალებას აძლევს, რომ განვითარდეს, იცხოვროს, ისუნთქოს და გადარჩეს ყოველ შემთხვევაში. პანდემიამდე ცხოვრება ჩვეულებრივად იყო, უბრალოდ ახლა უკვე ყველაფერი შეიცვალა. თვითონ სოციალური სფერო ადამიანები იკრიბებიან თავის განტვირთვისთვის, მუსიკის მოსასმენად და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამიტომ ამ სფეროს თუ ზიანი ადგება, შესაბამისად რაღაცა ორგანოებმა უნდა მოიფიქრონ, როგორ უნდა განავითარონ ან დაეხმარონ, რაღაცა ხელი შეუწყონ ამ სფეროს განვითარებას. საქმე იმაშია, რომ ჩაქვთვალეს რაღაცა გართობის სფერო და რას ნიშნავს გართობა, ჩვენ თვითონვე ვერ ხვდებით, აი რა არის სიტყვა გართობა. როცა ადამიანები ვზივართ და დილიდან საღამომდე ვზრუნავთ, გავაკეთოთ კარგი მუსიკა, დავწეროთ და საერთაშორისო ასპარეზზე გავიტანოთ შემდეგ ეს მუსიკა, ეს არის სფერო, რომელიც ჭირდება ახალგაზრდებს და რომელიც მოთხოვნად საკმაოდ მაღალია ევროპაშიც, ამერიკაშიც და მათ შორის ჩვენს ქვეყანაშიც. მე არ ვამბობ, რომ მარტო კლუბის სფეროებს უნდა დაეხმარონ, უნდა დაეხმარონ იმ ადამიანს, რომლებიც ბარში უკრავენ, რომლებიც დიდ ჯაფას დებენ თავის რეპეტიციებში და ასე შემდეგ თავის რეპერტუარში. კომერციული თეატრები მაგათ არა მარტო ის, რომელიც სახელმწიფო ბალანსზეა და სახელმწიფო იხდის ამის თანხას. ის თეატრები, რომლებიც კერძო თეატრებია და სახიობებს ვერ უხდიან ხელფას, იმიტომ რომ თეატრი არ მუშაობს. ეგ მეორე საკითხი. არიან მხატვრები, არიან მოქანდაკეები, არიან პოეტები, მწერლები და ასე შემდეგ. ამ ადამიანებთან რაღაც კომუნიკაცია უნდა დამყარდეს. ყოველ შემთხვევაში ლაპარაკი მაინც უნდა დაიწყონ, რომ რაღაცაზე შეთანხმდნენ, რაღაც ტიპის დახმარება მაინც გაუწიონ ან ასე შემდეგ. ჩვენ არ ვართ გერმანია და არ ვართ ის სახელმწიფოები, რომელსაც გვაქვს იმის საშუალება, რომ დიდი ფული გადავიხადოთ ამ სფეროში, მაგრამ არც კერძო ბიზნესი ინტერესდება, რომ სიტყვაზე თქვა კერძო ბიზნესმას რაღაცა ფონდი გააკეთოს, რომ ამ არტისტებს დაეხმაროს. რაღაცა, არ ვიცი, ხო შეიძლება რაღაცა ამდენი მილიონერი თუ მილიარდერი ყოველ ქვეყანაში და რაღაც კონკრეტული ფონდი დაარსონ, რომ ამ ადამიანებს რაღაცა კონკრეტული დახმარება გაუწიონ. და ისევ თვითონ ცდილობენ მუსიკოსები და ამ სფეროში მოღვაწე ადამიანები თავისი გადარჩენას. ამიტომ თუ ახალგაზრდათაობას არ შეუქმნიან იმის საშუალებას, ან არ მიცემენ იმის საშუალებას, რომ განვითარდეს, მაშინ ვიღადარჩება საბოლოო ჯამში, აქამდე მივდივართ რა. ამიტომ თვითონაც რაღაცა უნდა გამოიჩინონ ინტერესი, მაგრამ რა, უკვე თითქმის დაგვიანებულია ამ თემაზე ლაპარაკი, იმიტომ რომ მუსიკოსების 90%-მა თავისი ავლადიდება, რაც ჰქონდათ ინსტრუმენტების სახით, თითქმის გაანიავს. ადამიანებმა, რომლებმაც წლების განმავლობაში აგროვეს თავისი შრომით და ჯაფით ناقიდი ინსტრუმენტები, ხა უმეტეს ნაწილს უწევს, რომ ეს ყველაფერი გაყიდოს, იმიტომ რომ ზოგს ბინის კირა აქვს, ზოგს სესხია გადასახდელი, ზოგს დედა ყავს სახლში, ზოგს мама ყავს სახლში, სარჩენი აქვს, ოჯახი და ასე შემდეგ. აი მაგალითად ბევრ მუსიკოს ხა უჭირს იმის დამტკიცება, რომ რაღაცა შემოსავალი ქონდა. აი მე მაგალითად გამიმართლა და შემეძლო, რომ 6 თვის წინანდელი ჩანარიცხის ამონაწერი გამეგზავნა და ანუ მაგის საფუძველზე გადმომეცა ეგ რაღაცა ჯილდო 300 ლარი, რომლითაც აუ ის ალბათ მომავალი 4 წელი კიდე ვიცხოვრებ მაგ 300 ლარზე, მაგრამ ჩვენზე ცუდ მდგომარეობაში არიან ბენდების წევრები, რომლებსაც მართლა იმის ნახე მეოთხეს იღებენ, ასე თქვა ელექტრონული მუსიკის წარმომადგენლები და ასე შემდეგ. ყველაზე მეტად ალბათ მათ ჭირდებათ ეხა ამ სფეროს ამ თავრობის დახმარება და რაღაც მხარში ამოდგომა, რომ ამ ადამიანებს მართლა არანაირი დოკუმენტი არ გააჩნია უმეტეს ნაწილს, რომ თავრობისგან რაიმე კონკრეტული სარგებელი მიიღოს თუნდაც ამ დახმარების კუთხით. აი United with Dream მაგ ძალიან საინტერესო პროექტია. დიდი დონაცია წავიდა და ფაუნდეიშენი ამ ყველაფერზე ხალხმა ძალიან დიდი თანხის მობილიზება მოახერხეს, რომ დახმარებოდნენ კონკრეტულ ადამიანებს, კონკრეტულ კლუბებს, ისეთ ბარებს, რომლებიც უკვე დახურვის პირას იყო, ძალიან ბევრი სარგებელი მიიღო, მაგრამ ეს ყველაფერი კეთდება რაღაც კონკრეტული ჯგუფების ინიციატივით, როცა ამ ინიციატივას ხარი შეიძლება სხვამას დაუჭიროს, თუნდაც თავრობამ, თუნდაც კერძო ბიზნესმენმა. სამომავლოდ რა იქნება, ანუ პოსტპანდემიაზე ვფიქრობთ უკვე, რომ შეიძლება პოსტპანდემიაზე უფრო მეტი დახმარება გამოყონ, რომ კლუბები მაინც ამუშავდეს, რომ ეს სხვამას შეძლოს დაკვრა და ასე შემდეგ. არიან ადამიანები, რომლებიც ამაზე არიან დამოკიდებული. ზოგი ბუქერად მუშაობს, ზოგი ბარმენად მუშაობს, ზოგი მიმტანად მუშაობს, ზოგი რაღაცას აკეთებს, ზოგი კარში დგას, ზოგი ფეის კონტროლია. ამიტომ ამ ადამიანებსაც უნდა მიექცეს ყურადღება ჩემი აზრით, იმიტომ რომ თითქმის უმუშევრად არის 80% დარჩენილი. მე არ ვჩერდები მაინც. მე ორი ალბომისთვის უკვე გაიგზავნა ჩემი შემდეგი ტრეკი და რა იქნება სამომავლოდ არ ვიცი. ყოველ შემთხვევაში დისტანციური კლუბები მაინც გაგვიხსნა ბოლო-ბოლო.